Kinigzi shemdeg gazi da naftobi khelisupreba sapartnyoro fonds samrtavad amjirad ukve meore mskhul energetikul organizatsias sakartvelos naftobisa da gazis korporatsiis aktsiata srul 100%-ian pakets gadasems. Rats imas nishnovs rom sakartvelos rkinigzis garda gilauris utsqebas ukve korporatsiis 100%-it gasqvisebis upleba ezleva. Archevnebamde erti tvit adre khelisupreba strategiulad mishnelovan obyektebs mis mierve da arsebul utsqebas gadasems. Gaqidus shemtkhovashi ki investoris khelshi gadadis naftob mompovebeli da naftob gadamamush საპარტნიორო ფონდს შეფასა საქართველოს ნავთობისა და გაზის კორპორაციის აქციათა 100%-იანი პაკეტი გადაეცა. ინფორმაცია ამის შესახებ კორპორაციის ვებგვერდზეა განთავსებული. Რატომ გადაეცა საპარტნიორო ფონდს საპარლამენტო არჩევნებამდე ერთი თვით ადრე, უკვე მეორე მსხვილი ენერგეტიკული ორგანიზაციის აქციათა 100%-ი, როცა ის აქციათა 59%-ის ისედაც ფლობდა. Am კითხვაზე მართველ პარტიაში პასუხი არ აქვთ. Საქართველოს ერთიანი ნაციონალური მოძრაობა ამ საკითხზე კომენტარს ვერ გააკეთებს. ბუნებრივია, თქვენ კონკრეტული კითხვით უნდა მიმართოთ შესაბამის სამსახურებს სახელმწიფო სტრუქტურებში. საპარტნიორო ფონდის მართველმა ექს-პრემიერ-მინისტრმა ნიკა გილაურმა ფონდის პრეზენტაციისას განაცხადა, რომ თანხებს ევრობანკისგან, საერთაშორისო საფინანსო კორპორაციიდან და სხვა საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტებიდან მოიზიდავს. Ქართული ოცნების წევრის ეკონომიკის საკითხებში ექსპერტ ნოდარ ხადურის განცხადებით, საპარტნიორო ფონდისთვის ნავთობისა და გაზის კორპორაციის აქციათა 100%-ის გადაცემით საქართველოს ხელისუფლება მაგისტრალური გასადენის გასხვისებას ცდილობს. გილაური არაერთხელ აცხადებდა იმის თაობაზე, რომ ისაპირებს რკინიგზის და გასადენების, მათ შორის მაგისტრალური გასადენის აქციების გატანას საერთაშორისო საფონდო ბირჟებზე. ეს არის საშიში თემა, ვინაიდან სახელმწიფოს გვერდითავლით აბსოლუტურად შესაძლებელი ხდება, რომ ამ კომპანიების აქციების გარკვეული წილი ჯერ მინორიტარული და შემდეგ არ არის გამორიცხული, რომ საკონტროლო პაკეტიც აღმოჩნდეს დაუშვათ გაზპრომის ხელში. Თავი ის არის, რომ ისევ და ისევ ეს კონცენტრირებული სახელმწიფო ქონება, ანუ მოდით ასე ვთქვათ, ის ქონება, რომელიც ყველა საქართველოს მოქალაქეს ეკუთვნის, არ იყოს გამოყენებული იმ ვიწრო ჯგუფის მიერ, რომელიც დღეს ხელისუფლებაში დომინირებს. საქართველოს მაგისტრალური გასადენის რეაბილიტაციაზე ამერიკის შეერთებულმა შტატებმა 35 მილიონი დოლარი დახარჯა, რომლის გასხვისება კონტრაქტით 2011 წლამდე ნებადართული არ იყო. Საპარტნიორო ფონდის მფლობელობაში გასულ პირას საქართველოს რკინიგზის აქციათა სრული პაკეტიც გადავიდა.